ჩვენი ცნობიერი თამაშობს ხან ზევით, ხან ქვევით. Რაღაც ემოციამ შეიძლება უცებ ქვემოთ ჩამოგვაგდოს, ანუ ქვედა განზომილებაში, თუმცა მალევე შეგვიძლია დავბრუნდეთ უკან და გავიდეთ დაკვირვებაში. ვუყურებთ მთელიდან. რას მასწავლის ეს სიტუაცია, რას მაჩვენებს, საბოლოოდ ყველაფერს მივყავართ საკუთარი თავის შერწყმასთან, იმისკენ, რომ ჩვენ ყველგან შემოქმედნი ვართ, ჩვენ ვაგებთ პასუხს ყველაფერზე. ამ სიტუაციებიდან გვანახებენ, ჯერ კიდევ სად რეაგირებთ, სად გავიჭედებთ, კიდევ ცოტა. რას უნდა მივაქციოთ კიდევ ყურადღება, სად არ არის საკმარისი სიყვარული. ასეთი სიტუაციები იქმნება, რომ თქვენმა სივრცემ გაჩვენოთ მომენტების, თუ სად კარგავთ ენერგიას, რომ თქვენ გახდეთ მთელი. როცა აგროვებთ მთელს თქვენს ძალას, ხდებით მთელი, მთლიანი. მაგალითად, ბუდა მისი პერსონიფიკაცია არის ის, რომ სულ ზის აბსოლუტურ სიმშვიდესი. მის გვერდით შეიძლება ხდებოდეს ნებისმიერი რამე, ის ამ დროს აბსოლუტურ სიწყნარეშია. მან იცის, რომ მას არაფერი მოუვა, იცის, რომ ღმერთის ცნობიერია და იცის, რომ მართავს ყველაფერს. ეს შეიძლება მას ესმის, რომ ჩემში შეიძლება რაღაც ემოციებია და იქ ქარი ამოვარდა. როცა ამის ჰარმონიზაციას მოახდენს, თავის შიგნით, ირგვლივ ყველაფერი დაწყნელდება. ყველაფერი მოდის ბალანსში, იმიტომ რომ სხეულიდან მოდის ბევრი ვიბრაცია, ბევრი ენერგია და ეს სამყარო, რომელშიც ის იმყოფება, ის მართავს მას. ჩვენ არავისი არ გადაგვაქვს პასუხისმგებლობა. არ ვიტყვით, რომ აი, ქმარმა ეს არ გამიკეთა, ან ცოლი რაღაც ისე არ არის, როგორც უნდა იყოს. ეს ყველაფერი ჩვენი ანარეკლია. ყველაფერი ჩვენ გვაჩვენებს კიდე სად უნდა ვიმუშაოთ ჩვენს თავზე. მივიღოთ თავი, გავაუმჯობესოთ, გავხსნათ, შევიყვაროთ, შევავსოთ სიყვარულით. ყველაფერი ისე ხდება, რა დამოკიდებულებაც გვაქვს და როცა გამოღვიძებული ხარ, როცა შეერწყმით ერთობას ამ მდგომარეობაში, აბსოლუტურ გაცნობიერებაში, რომ თქვენ ხართ, მაშინ თქვენ სივრცეში, თქვენი ნების გარეშე არაფერი არ მოხდება. თქვენი ყურადღება ძლიერია, რომ თქვენ გაქვთ ეს პასუხისმგებლობა აბსოლუტურად ყველაფერზე, რაც თქვენს ირგვლივ ხდება, როცა თქვენ თვითონ ხდებით ეს ცენტრი, რის ირგვლივაც ტრიალებს ველი და ტყუილად არ დატრიალდება. ეს იქნება ყოველთვის თქვენი ანარეკლი, ყოველთვის. თუ ფიქრობ, რომ გვერდით ვიღაცა ჩხუბობს და ეს თქვენ არ გეხებათ, არა, ეს არის თქვენი შინაგანი რაღაც კონფლიქტი და თქვენი სივრცე ამას გაჩვენებთ. და როცა ამოგაქვთ შინაგანი ზემოთ, ანალიზს უკეთებთ, როგორი დამოკიდებულება მაქვს ამასთან, ან იქ, ან აქ, როგორ მოიქცეოდა ღმერთი, გადადიხართ წერტილში, ფართოვდებით, მრავალ მხრივად ხედავთ ყველაფერს, ყველა კუთხეს, ყველა გვერდს, ყველა წერტილს, რომელიც მოდის ამ წერტილში. მაშინ ხვდებით, რომ ყველაფერი გასაგებია. მივხვდი, რაზე მიმითითებს, რისი ჩვენება უნდათ ამით ჩემთვის. გავიგე, გავაცნობიერე. რას ვაკეთებ? ცნობიერში ვალაგებ, შეავსეთ ყველაფერი სიყვარულით, ყველა ემოცია, შეავსეთ სიყვარულით ყველა უჯრედი, მთელი ველი, სივრცე, შეერწყმა წყაროსთან, ვამრავლებ სინათლეს ყველა ჩემს ანარეკლზე და შეამჩნევთ, რომ თქვენ სივრცეში ყველაფერი მშვიდდება, იმიტომ რომ შიგნით შეუშვით სიყვარული, ვიბრაციები ფართოვდება, ამიტომ სულ უნდა იყოთ კავშირთან, სულ კავშირში უნდა იყოთ წყაროსთან. მარტო ის კი არა, რომ მოусმინე ვიდეოს, წავედი გავაკეთე საქმე, დამავიწყდა. ვეჩხუბოთ ერთს, მერე მეორეს, არა. მთელი ველი ცოცხალია, ყველაფერი თქვენს ირგვლივაა, თქვენ ხართ მთავარი. ანუ ამ თქვენს ველზე, თქვენი თამაშია და თქვენ ხართ მთავარი გმირი. თქვენ მერე როცა სხვა გარემოში შეხვალთ, თქვენი ველები სწრაფად დააბალანსებენ იმ გარემოს. უკვე ისე ფართოვდება, სადაც არ უნდა შეხვიდეთ, უკვე სინათლე ხართ, უკვე წყარო ხართ და მთელი ნეგატივი იწვება ამ წყაროთი, ამ სინათლით. მალევე იქცევა სიყვარულად.
თქვენგან მოდის ის ვიბრაცია, სიყვარულის ვიბრაცია. რატო ამბობენ ერთ გამოხუცებულს შეუძლია შეცვალოს სამყარო? მისი მოძრაობის დროს მისი ველი იზრდება, რაც უფრო გაფართოებული აქვს ცნობიერი, უფრო ფართოვდება სამყაროს ზომამდე და მან იცის, რომ მას არაფერი არ მოუვა. თუ მესმის რაღაცა კატაკლიზმებზე, ან რაღაც ინფორმაცია, ეს ისევ შიგნით ვიყურებით, რომელი ემოცია არ მაქვს შევსებული სიყვარულით. ისევ ვიწყებთ სიყვარულით შევსებას, ჩვენი სივრცის, ჩვენი გარემოსი, ყველა ენერგიის ჰარმონიზაცია, მოვიდეს ბალანსში, მთელი ჩემი სამყარო, დაიყოს ასე. რაც უფრო კონცენტრირდებით თქვენს თავზე, მით უფრო ამყარებთ კავშირს წყაროსთან და თქვენს ველებთან. როგორც კი ფიქრებით გამოходით სხეულიდან სადღაც წარსულში, სადღაც სიტუაციებში, თუნდაც დგახართ რიგში და გამოყავით თქვენი თავი იმისგან, რომ მე ეს მეხება ცნობიერის გაყოფა ხდება ამ დროს და შედიხართ მის თამაში, ვინც მართავს იმ ველს და მართავს უფრო ძლიერი ვიბრაციები, უფრო ძლიერი ემოციები, ნეგატიური ემოციებით შეიძლება ვიბრირებდეს ძლიერად, როცა ადამიანი გაცეცხლებულია და მაშინ მას აქვს ძალა, თუმცა სიყვარულზე ძლიერი ძალა არ არსებობს. სიყვარული და სინათლე უცვლელი ძალაა ნებისმიერ ნეგატივის წინაშე. ანუ ჩვენ არ ვდგებით მის სართულზე, მის ვიბრაციაზე, მის განზომილებაში, არ შევდივართ მის თამაში. ჩვენ ვიბრირებთ ჩვენს სივრცეში, სიყვარულით. არ შევდივართ დიალოგში ადამიანებთან, ვინც ნეგატიურ ემოციებზე ვიბრირებენ. დარჩით თქვენს თავში, სიყვარულში და ნახავთ, როგორი ჰარმონია დადგება ირგვლივ. სიყვარული არის ყოვლის მომცველი შემოქმედი ძალა.